გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. ჩვენ კი მისი წამყვანები ვართ, ივანე ბაკურაძე და მარიამ ტაკიძე. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ ჰეშთეგებს. 4 მაისს ოზურგეთში ფქვილის საწარმოში დასაქმებულები გაიფიცნენ. გადაცემის პირველ ნაწილში ერთ-ერთი დასაქმებული თავად მოგვიყვება გაფიცვის მიზეზებისა და დამატებითი დეტალების შესახებ, ხოლო სხვადასხვა გაფიცვის ეპიზოდებს, დასაქმებულთა შრომით უფლებებსა და პოლიტიკური ჯგუფების დამოკიდებულებას პროტესტების მიმართ შევაჯამებთ სოციალური სამართლიანობის ცენტრის მკვლევართან გიორგი ცინცაძესთან. გადაცემის მეორე ნაწილში კი ვისაუბრებთ სამხედრო კონფლიქტის შესახებ ახლო აღმოსავლეთში. ორშაბათს ისრაელის მხრიდან ღაზის სექტორის მიმართ საჰაერო დარტყმებს შეიარაღებული კონფლიქტის გამწვავება მოყვა, კონფლიქტის წინაპირობას, არსებულ რეალობასა და მოსალოდნელ შედეგებს მიმოვიხილავთ ახლო აღმოსავლეთის მიმომხილველ სანდრო ბაკურაძესთან ერთად. შეგახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ თვალი გვადენოთ გადაცემის Facebook გვერდზე, აქვე მოგწერეთ თქვენი მოსაზრებები და დაგვიტოვეთ კომენტარები თქვენთვის მნიშვნელოვანი საკითხები. შესახებ. ახლა კი მარიამ დაუბრუნდეთ პირველ ჰეშტეგს. დაუბრუნდეთ პირველ ჰეშტეგს და შრომითი უფლებების შესახებ ვიწყებთ საუბარს. ოზურგეთში ფქვილის საწარმოს მუშები 4 მაისს გაიფიცნენ. ისინი მძიმე სამუშაო პირობებსა და მინიმალურ ანაზღაურებას აპროტესტებენ. პროტესტის შესახებ უფრო მეტ დეტალს მოგვიყვება ლადო ურუშაძე. ის ახლა სატელეფონო ხაზზეა ჩვენთან. მოგესალმებით ბატონო ლადო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ლადო, საღამო მშვიდობისა. მადლობა კიდევ ერთხელ, რომ აი ამ პერიოდში მოახერხეთ და ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ბუნებრივია, ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ სწორედ გაფიცვა არის პროტესტის უკიდურესი ფორმა, ძალიან რთულია, თუმცა სანამ უშუალოდ დავიწყებთ სხვა დეტალებზე საუბარს, დავიწყოთ თვითონ პროტესტის შინაარსზე, რომ გვითხრათ და აღწეროთ, რა ტიპის სამუშაოს შესრულება გიწევდათ თქვენ ყოველდღიურად და რამდენად უსაფრთხოდ და დაცულად გრძნობდით თქვენ სამუშაოს სივრცეში თავის ბოლო პერიოდში. შევეცდებით ხელახლა დაგიკავშირდეთ და შემდეგ შევძლოთ თქვენთან საუბრის გაგრძელება. თემა ძალიან მნიშვნელოვანია, ივანე, რადგანაც საქართველოს სხვადასხვა რეგიონში ბოლო პერიოდის განმავლობაში იყო სწორედ გაფიცვის კერა და ერთ-ერთი ბოლო დღეების განმავლობაში სწორედ ოზურგეთში არსებული ფქვილის საწარმოა. საინტერესოა მოვისმინოთ როგორც დასაქმებულების პოზიცია, ასევე მათი სამოქმედო გეგმა, თუ რას აპირებენ შემდეგ დღეებში, რა სახის მოთხოვნები აქვთ და როგორ სურთ ვითარებისა და რეალობის შეცვლა დასაქმების ადგილას. კი, მაგრამ აბსოლუტურად გეთახმები. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის ის, რომ ამ პროტესტის კერა არ არის მხოლოდ ამ შემთხვევაში, გურიაში, ასევე სხვადასხვა რეგიონებშიც ჩვენ ვხედავთ დასაქმებულებს, მშრომელებს, რომლებიც საკუთარი უფლებებისთვის იბრძვიან, მათ არ მოსწონთ და არეთანხმებიან იმ სამუშაო პირობებს და გარემოს, სადაც მუშაობენ. ბუნებრივია, საუბარია ანაზღაურებაზე. ჩვენ გვახსოვს თითოეული ჩვენგან, ვიცი, ვინც გვიყურებს პირველ ეთერში, თქვა გზას, როგორ დიდი მნიშვნელობა აქვს, როდესაც საქმე ეხება გადაადგილების თავისუფლებას, სწორედ რიკოთის დასაქმებული მუშებიც სწორედ გამოხატავდნენ საკუთარ პროტესტს იმ პირობებთან დაკავშირებით, რაშიც მათ უხდებოდათ ბოლო თვეების განმავლობაში მუშაობა. თუმცა აღსანიშნავია ისიც, რომ ყველა დასაქმებული ამ შემთხვევაში გარემო განსხვავდება. შეიძლება გარემო, ყველა გარემო იყოს განსხვავებულად მძიმე და რთული. ჩვენ გვახსოვს ჭიათურაში დასაქმებული ადამიანებიც, თუმცა ჩვენ კონკრეტულად ახლა შევეცდებით, რომ სწორედ ოზურგეთის ფულის საწარმოში დასაქმებული ერთ-ერთი დასაქმებულის ლადოს თქვათ მოსაზრებები მოვისმინოთ და ის უკეთ გვეტყვის თუ რა პირობებში. ივანე, ასევე მნიშვნელოვანი დეტალია ის ფაქტი, რომ ბოლო წლის 2020 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა მთელი რიგი ცვლილებების ინიცირება შრომით კანონმდებლობაში და მოხდა კიდევაც სექტემბრიდან გარკვეული ცვლილებები გატარდა და ამოქმედა, თუმცა ეკონომიკური კრიზისის ფონზე, სოციალური კრიზისის ფონზე თუ პოლიტიკური კრიზისის ფონზე ადამიანებს მაინც უწევთ არასახარბიელო შრომით გარემოში მათი მოვალეობებისა და ფუნქციების შესრულება, შესაბამისად მათი სხვადასხვა რეგიონის ფარგლებში ძირითადი მოთხოვნები სწორედ შეეხებოდა ისევ და ისევ ხელფასების ზრდას და შრომითი პირობების გაუმჯობესებას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ თითოეული ადამიანი მუშაობდეს დაცულად და უსაფრთხოდ. კი, აი მარიამ, შენ ახსენე სწორედ შრომითი კოდექსი. ჩვენ ხედავთ, რომ ბოლო წლების განმავლობაში შრომით კოდექსთან გადადგმული ნაბიჯები, თქვა საპარლამენტო განხილვებიდან გამომდინარე,
მათ შორის სტუდიაში არის სტუმარი ყოლია ჩართული, რომელიც ამბობდა, რომ აშკარად რაღაც კუთხით პოზიტიურია, თუმცა რაღაც კუთხით პოზიტიურობა არ ნიშნავს იმას, რომ საბოლოო ჯამში ეს პრობლემები აღმოიფხვრება. ჩვენ ორი მექანიზმი გვაქვს ფაქტობრივად, ერთი შრომითი კოდექსი და ასევე მიღებული დადგენილება, რომელიც მინიმალურ ხელფასს განსაზღვრავს და ისიც კი ვიცით, რომ მხოლოდ და მხოლოდ 20 ლარია, თუმცა ამ შემთხვევაში აუცილებელია ვისაუბროთ იმის შესახებ, რომ შემოდიოდეს შრომის ინსპექციის ვალდებულება და ამ შემთხვევაში მექანიზმი, რომელიც უშუალოდ არ მხოლოდ გაუწევდა ამ ყველაფერს ზედამხედველობას, არამედ იქ თუ დასაქმებული უფლებები აშკარად დაერღვეოდა, მასაც ჰქონდა უკვე რეაგირების მანდატი. თუმცა ჩვენ ვხედავთ, რომ ადამიანები იფიცებიან, ფაქტია პრობლემა, თუმცა ჩვენ ნაკლებად გვესმის მხოლოდ და ჩვენი ყოველდღიურობის თემა ამ შემთხვევაში გულისხმობ პოლიტიკოსებს, არ არის მათი ყოველდღიურობის სასაუბრო და სამჯელო პარლამენტში, რა ძალიან სამწუხაროა. ღირსეული შრომითი პირობებისთვის ყავ მიმდინარეობს მოქალაქეების ბრძოლა, თან ეს ყოველივე განსაკუთრებით საყურადღებო და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია პანდემიის ფონზე, როდესაც მთელი რიგი ფაქტორების გათვალისწინებით ადამიანები მაინც აგრძელებენ მუშაობას იმისთვის, რომ ოჯახის წევრები გამოკვებონ და საკუთარი თავისთვის უზრუნველყონ ის მნიშვნელოვანი ყოველდღიური საზრუნავები, რაც თითოეული ჩვენგანის ცხოვრებაში, ყოველდღიურ ცხოვრებაში იჩენს თავს. შესაბამისად, მნიშვნელოვანი და აუცილებლად უნდა დავუთმოთ დრო ადამიანებს, რომ გაგვიზიარონ მათი სათქმელი და ის წუხილები, რასაც გამოცდიან ყოველდღიურ ცხოვრებაში, და უნდათ რომ უფრო მეტმა ადამიანმა გაიგოს და შესაბამისი რეაგირება მოყვეს ამ წუხილების, ამ პრობლემების გადაჭრას. თუმცა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ასევე ის არის, ჩვენი მაყურებელი ვინც გიყურებს, მხოლოდ პროტესტი, პროტესტ ყოველთვის აქვს საფუძველი და გასაგებია კორონავირუსია, პანდემია, თუმცა ეს პროტესტი, თქვათ, ეს პროტესტის ალღა არ დაწყებულა არც გუშინ, არც დღეს, დიდი ხანია მიმდინარეობს და ადამიანები ცდილობენ და რატომღაც საინტერესოა ისიც ითქვას, რომ ჩვენს ქვეყანაში სწორედ სოციალური მუხტი, ერთმანეთის დამოკიდებულება და ერთმანეთის გატანა, სოლიდარობის გამოცხადება, აი ეს პრაქტიკა ძალიან კარგად მკვიდრდება. ჩვენ გვახსოვს ნამოხვან ჰესის პროტესტი, სადაც ისინი ასევე ადამიანებს, რომელსაც ჭიათურის პრობლემები ჰქონდათ, თქვათ, მათ მიმართ სოლიდარულები იყვნენ და არა მარტო, და ძალიან კარგი, როდესაც მშრომელები ერთმანეთის გვერდიგვერდ დადგეს, მიუხედავად იმ სფეროსი, სადაც ისინი მოღვაწეობენ. ივანე, აღნიშნე, რომ არ დაწყებულა პროტესტები მხოლოდ პანდემიის პირობებში, წინა წლების განმავლობაში ჩვენ არაერთი გაფიცვა, აქცია და პროტესტები ხილეთ. შესაბამისად, ამ და სხვა მომიჩნავე დასაქმებულთა მოხშირებული გაფიცვების შესახებ, ქვეყანაში არსებული შრომითი უფლებებისა და პირობების შესახებ, ასევე კერძო კომპანიებისა და ხელისუფლების წარმომადგენლების გამოხმაურებებზე ვისაუბრებ ჩვენს შემდეგ სტუმართან ერთად. სოციალური სამართლიანობის ცენტრის მკვლევარი გიორგი ცინცაძე შემოგვიერთდება, ხოლო ჩვენს პირველ სტუმარს, ლადო ურუშაძეს, აუცილებლად დავუბრუნდებით მოგვიანებით. გიორგი, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გიორგი, საღამშვიდობისა. ჩვენ თქვენთან ერთად არაერთხელ გვისაუბრია ამ საკითხთა არა მხოლოდ შესახებ, ჩვენ თქვით რეგიონები მათ შორის. ფაქტობრივად, კერა ამ შემთხვევაში უსამართლობის, თქვა, ადამიანები, რომლებიც აპროტესტებენ თუნდაც მათ შრომით პირობებს, მათ ფუნდამენტურ უფლებებს, რაც ნიშნავს უსაფრთხო გარემოში, ხო, მათი სამსახურებრივი მოვალეობის შესრულება გაიზარდა. ფაქტობრივად, არ არის მხოლოდ კონცენტრირებული თბილისში რეგიონების გადასვლა, არაერთ რეგიონში, ჩვენ თქვით რუსთავის, ოზურგეთის, ჭიათურის, ნამოხვანის და ასე შემდეგ, ხო. ჩვენ გვინდა თქვენთან, ვთქვათ, ერთგვარი ხაზები გავავლოთ, რა აკავშირებს სწორედ საქართველოს სხვადასხვა რეგიონში სწორედ ამ პროტესტის კერებს, რა აკავშირებთ, რა აქვთ საერთო და რა განსხვავებსაც ვხედავთ აი ამ თითოეულ მაგალითზე? დიახ, თქვენ ძალიან პრო ამ პროტესტის ერთ-ერთი ფასიათებელი დღეს ეს არის, რომ შემოიფარგლება ერთი სექტორი, ან ერთი რეგიონით, და სცილდება, ახლა თუ დავაკვირდებით, ხო, დაწყებული მაღაროელებიდან გაგრძელებული კურიერებით ურბანულ სივრცეში და ცოტა უფრო შორს თუ წავყვებით, ხო, შეგვიძლია გავხსნათ სოცმუშაკების აქციაც, ხო, რუსთავის აზოტის აქცია, შეგვიძლია გავხსნათ რიკოტზე მიმდინარე ასევე გზისგან საყვანსამუშაოებზე დასაქმებულთა პროტესტი. დავაკვირდებით, ნახავთ, რომ რაღაც ერთ კონკრეტულ სექტორზე არ არის აქ საუბარი, ან ერთ კონკრეტულ რეგიონზე, რაც ცხადია, იმას მიანიშნებს, რომ წუხილები არის საერთო და არის ზოგადი, და აქ შეგვიძლია გამოყოთ უშუალოდ ამ გაფიცვის, აი ამ ტალღის უშუალოდ ამის წინაპირობები, რაც ცხადია უკავშირდება პანდემიას, ხო, და მკვეთრად გაუარესებულ სოციოეკონომიკურ მდგომარეობას ქვეყანაში.
На, თუმცა რა თქმა უნდა, უნდა ვილაპარაკოთ უფრო გრძელვადიან სტრუქტურულ მიზეზებზეც, ხო, რატომაც იფიცებიან საქართველოს ადამიანები თუ დაუკვირდებით, ხო, ლიტერატურას, რომელიც შეისწავლის ამ საკითხს, წინააღმდეგობის პოლიტიკას, უახლეს ჩვენი უახლეს ისტორიის მანძილზე, ნახავთ, რომ დაახლოებით 2012-2016 წლებში არის აი პირველი ტალღები გაფიცვების და მაშინ იწყება სწორედ აი ამ ახალი შრომის პოლიტიკის და წინააღმდეგობის მოძრაობის ახალი კერების გაჩენა საქართველოში და ეს ხადია ფაშირდება აი ამ ორ სხვადასხვა რამეს, ერთი მხრივ სტრუქტურული მიზეზები, რომელიც საერთო არის ბოლო 10 წლეულების განმავლობაში და მეორე მხრივ ჩვეულად ხადია პანდემიის პრესიერი ზეგავლენა და ანტიკრიზისული პოლიტიკა, რომელიც ვერ აღმოჩნდა ეფექტური იმისთვის, რომ თავი დაესხვია ესეთი მასშტაბური სოციალური კრიზისისგან. აი ამ ორ რაღაცას გამოყოფდი მე. გიორგი, ასევე საინტერესოა, როდესაც მსჯელობთ აღნიშნული პროტესტების შესახებ, მათ შორის ვახსენეთ არამხოლოდ პანდემიის პირობებში წამოწყებული პროტესტები და გაფიცვების სერია, არამედ გასული წლის განმავლობაში თქვენ ახსენეთ კიდეც სოციალური მუშაკების გაფიცვა, კურიერების გაფიცვა, ფოსტაში დასაქმებული ადამიანების გაფიცვა. საინტერესოა საერთო სურათს რო შევხედოთ, რასთან გვაქვს საქმე, რადგანაც მაგალითად ბოლო წლის განმავლობაში დაიგეგმა კონკრეტული წლის ლებები შრომის კოდექსში ისევ და ისევ რომელიც უნდა ყოფილიყო დასაქმებულ ადამიანზე ორიენტირებული. შესაბამისად, საინტერესოა რა გაკეთდა ან რა ვერ გაკეთდა შესაბამისად, რომ აღმოფხვრილიყო აღნიშნული პრობლემები. დიახ, ახლა ეს მახსოვს, აი სულ ბოლოს რო ვიყავი ამ გადაცემაში, მაშინ საუბრობდი ტყიბული მეშახტეთა გაფიცვაზე და მაშინ იყო ზუსტად აი სოციალური მუშაკების აქციებიც და სხვებიც, რაც არის მოთხოვნები შეშფოთში საერთო ახომე, ხო, ეს უკავშირდება შეშფოთში შრომის უსაფრთხოებას, ხო, აიგივე ტყიბულის შემთხვევაში, ჭიათურის შემთხვევაში, რუსთავის აზოტის შემთხვევაში, თუმცა ამასთან ერთად აი ამ მიმდინარე გაფიცვებში ძალიან მნიშვნელოვანი არის ხელფასის, ელემენტარული ხელფასის და ღირსეული ანაზღაურების მოთხოვნა, თქვენ როგორც იცით, საქართველოში არის უკიდურესად უთანასწორო და ძალიან დაბალი სახელფასო სტრუქტურა, რაც თავის მხრივ უკავშირდება, ხო, მუშაობის მაღალ დონეს და იმას, რომ შრომელები სხვადასხვა სექტორში არიან უკეთესად ჩანაცვლებადები, ხო, მუშაობის დონე ნიშნავს იმას, რომ თითოეული დასაქმებული, ხო, მოწყვლადია დასაქმებულთან ურთიერთობაში, სწორედ იმიტომ, რომ ესე იგი ქვეყანაში არსებობს დიდი უმუშევართა, ესე იგი რაოდენობა, რომელიც მუდმივად მზად არის, რომ მინიმალურ ანაზღაურებასაც კი დათანხმდეს იმისთვის, რომ ელემენტარული სამუშაო ადგილი იპოვოს და ეს მთელ ამე საქართველოს სტრუქტურას ქვემოთ ეკაჩება, რასაც არ აქვს სკერი, იმიტომ რომ ქვეყანაში არ არის მინიმალური ხელფასის რეგულაცია, ხო, და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს საბაზისო ინსტრუმენტები, რაც სხვა ქვეყნებში არსებობს, ხო, აი მინიმალური ხელფასის რეგულაცია, ხო, მაგალითად ეფექტური მინიმალური ხელფასის ზღვარი ჩვენთან არ არსებობს, ესეც ისტორიულ წყვეტას უნდა უკავშიროთ, ხო, იმიტომ რომ ესეთი საბაზისო მოთხოვნები, ხო, როგორც არის შრომის ინსპექცია, რაღაცა ძლიერი გამართული შრომის ინსპექცია, როგორც არის ღირსეული შრომითი ხელშეკრულებების პრაქტიკები, მინიმალური ხელფასი, იგივე მუშაობის ანაზღაურება და სხვა, ეს ყველაფერი არის ხოლმე ისტორიული მონაპოვარი სხვადასხვა გაფიცვების, რაც ჩვენთან სამწუხაროდ ამ წყვეტის გამო რაც მოხდა, ხო, საბჭოში დაშლის შემდეგ და 90 ათიან წლებში და 2000 წლებში, როცა დერეგულირდა ჩვენი მთელი შრომის კანონმდებლობა და შრომის ზედამხედველობის კანონმდებლობა, შრომის ინსპექცია ფაქტიურად გაუქმდა და საერთოდ აღარ არსებობდა, ხო, და ცხადია გაუქმდა მინიმალური ხელფასის ჩანაწერი, ხო, არც არასოდეს არ უარსებია მუშაობის დაზღვევას და აი ეს სტრუქტურული ღიობები, რომლებიც არსებობდა, შემდეგ იყო იმედი, თქვენ სწორედ აღნიშნეთ, ჯერ კიდევ 2012 წელს იყო იმედი, რომ ახალი ხელისუფლების მოსვლის შემდეგ იქნებოდა უფრო სოციალურად პასუხისმგებლიანი პოლიტიკა და შეიქმნებოდა ძლიერი შრომის ინსპექცია, მაშინვე იყო ჯერ კიდევ ესე იგი მინიმალური ხელფასის და რეგულირების შესახებ პირველი წინადადებები, რომლებიც აქამდეც იყო შარშან წინაც. თუმცა ცხადია, ესენი ეფექტურად ვერ განხორციელდა სამწუხაროდ და შეგვიძლია გამოყოთ თითოეული, ხო, მუშაობის ესე იგი მინიმალური ხელფასის კანონმდებლობა ისევ არ გვაქვს და საქართველოს ისევ ცილარი არის თვეში, ხო, რაც ნუ არანაირ აბსოლუტურად არანაირ სტანდარტში არ ჯდება და ძალიან გაცილებით დაბალია ვიდრე ჩვენი მსგავსი ქვეყნების შემთხვევებში ხდება, იგივე რეგიონში და მის მიღმაც და შეეხება შრომის ინსპექციას, ხო, რაც უნდა ეხმიანებოდეს ერთ-ერთ სატკივარს, რაც არის შრომის უსაფრთხოების საკითხები. შრომის ინსპექციის რეფორმა შარშან განხორციელდა და ეს მთელი წლის მანძილზე მიმდინარეობდა 2020 წელს და რაღაცა მნიშვნელოვანი ჩანაწერები შევიდა მართლაც ახალი შრომის ინსპექციის კანონმდებლობაში, ხო, რაც უკავშირდება მის გაფართოებულ მანდატს და მისი მანდატი უკვე აღარ შეეხება მხოლოდ უშუალოდ ფიზიკურ უსაფრთხოებას, არამედ მას შეუძლია უკვე შეაფასოს
ანაზღაურების პრაქტიკები დასაქმების ადგილზე და სხვა. თუმცა ამ რეფორმაშიც ვერ მოხდა ძალიან ბევრი ასევე მნიშვნელოვანი რეგულაცია იგივე განაკვეთურ შრომაზე და იგივე მინიმალურ ხელფასზე და სხვა, რაც ნიშნავს იმას, რომ აი დღეს ჯერ კიდევ ბუნდოვანი არის, რამდენად შეუძლია იმ შრომის კოდექს, რომელიც 2020 წელს დაამტკიცა პარლამენტმა და 2021 წლის 1 იანვრიდან ამოქმედა, მისი ძირითადი ნაწილები ჯერჯერობით ბუნდოვანი არის, რამდენად ეს ეფექტური იქნება, იმიტომ რომ პანდემიის გამო შრომის ინსპექციას დაეკისრა უამრავი სხვა ვალდებულებებიც და ჯერჯერობით თავისი უფლებამოსილების ეფექტურად განხორციელებას რამდენად შეძლებს ან ვერ შეძლებს, თუნდაც იმ მანდატის ფარგლებში ხო, რომელიც შეიძლება უფრო დიდი ყოფილიყო. ეს ჯერჯერობით ბუნდოვანი არის და გიორგი, ჩვენ დღეს ჩვენ აუცილებლად დავაკვირდებით სწორედ ამ საკითხის გავრცელებას, როგორ იქნება რეალურად, როგორ იმუშავებს ხო კანონი, თუმცა ჩვენ შეგვიძლია ხა სხვადასხვა სფეროშიც გადავიდეთ. პროტესტი ერთი არის დასაქმებულების პროტესტი, მეორე არის ადგილობრივი მოსახლეობის, ამ შემთხვევაში მე გულისხმობ თქვათ ნამოხვანის პროცესს, რომელსაც ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა, თუმცა დასაწყისში და შემდეგ უკვე ჩვენ ვიხილეთ, რომ სათანადო რეაქცია ამ შემთხვევაში და სათანადო გულისხმობით თქვათ ხელისუფლება და ოპოზიციის დღის წესრიგში ეს ამბავი ვერ მოხდა. ხო, ჩვენ გვიხსენებთ იმ პერიოდს, როდესაც ეს პროცესი დაიწყო, მაშინ თვითონ მედიების მხრიდანაც დაინტერესება არისო შესაბამისი. საინტერესოა, არის თუ არა იდენტური სცენარი უკვე ქვეყანაში ახლა მიმდინარე პროტესტებთან დაკავშირებით, მიიღო თუ არა გამოცდილება თქვათ ხელისუფლებამ, ოპოზიციამ, რომ თქვათ ადგილობრივ მოსახლეობას, ადამიანებს, რომლებსაც სამართლიანი სოციალური პროტესტი აქვთ, მათი გადმოსახედიდან და არა მხოლოდ რა თქმა უნდა, ინტერესდება თუ არა და ხდება თუ არა დღის წესრიგში, არის თუ არა თუნდაც დღევანდელ პარლამენტში ეს საკითხები კვლავ განხილვისაგანი, სოციალური სფერო არის თუ არა მნიშვნელოვანი და რეალურად რას ხედავთ, რა ნაბიჯებს ხედავთ როგორც ხელისუფლებისგან, ასევე ოპოზიციისგან? კი, მეც გეთანხმებით იმაში, რომ დავკავშიროთ ერთმანეთს ეს სოციალური წუხილები, ანუ არა მხოლოდ ეს იქ შრომის დასაქმების ადგილას მიმდინარე პროტესტები, უკავშირდება ცხადია იგივე ნამახვანის პროტესტს და სხვა კიდე მიმდინარე პროტესტებს სხვადასხვა რეგიონებში. იმიტომ რომ ეს ერთი და იგივე სახელმწიფო პოლიტიკის ნაწილია, ხო? ანუ ჩვენთან პრივატიზაცია, ბუნებრივი რესურსების ექსპლუატაცია და დერეგულაცია ყოველთვის იყო ერთი და იგივე განვითარების ტრაექტორიის სხვადასხვა ნაწილები. ანუ ის, რომ ერთი ხელით დავუშვათ სახელმწიფო ვერ უზრუნველყოფს იმას, რომ შრომის ინსპექცია იყოს ნორმალური, იმას, რომ მინიმალური ხელფასი და რეგულირდეს და ის, რომ მეორე ხელით ის ბუნებრივი რესურსების ათვისების აბსოლუტურად არამდგრად, უსამართლო და გამოჭრილი პრაქტიკებს ამკვიდრებს, ხო, ეს არის ერთი საერთო პოლიტიკის ნაწილი და ეს იგრძნობა ამ აქციებში სხვათაშორის და აი თუ დააკვირდებით იგივე ნამახვანში მიმდინარე აქციებზე, რა წუხილებს აჟღერებენ, ის ხშირად არის სოციალური თემატიკის წუხილები და პირიქითაც აი სხვადასხვა გაფიცვები ხშირად უერთდებიან ხოლმე აი ამ სხვა მიმდინარე პროტესტებს, იმიტომ რომ ეს არის ერთი პოლიტიკის ნაწილი. რაც შეეხება იმას, რომ შეიძლება თუ არა, ხო, ჯერჯერობით არის ნიშნები არ ჩანს, ხა იგივე პანდემიის განმავლობაში და აი თუ დააკვირდებით სულ ბოლოს გამოცხადებულ ინიციატივებსაც, ის კურსი, რაც არის პრივატიზაციის და რეგულაციის კურსი, არის სრულად ურყევი და პირიქით ამ კურსს გვაჩვენებენ, რომ პირიქით უფრო გარდაუვალავად გვისაღებენ პანდემიის გამო და ამბობენ, რომ ესე იგი ეს პანდემია იმის საფუძველი კი არ არის, რომ რაღაც გადავიაზროთ ეს ტრაექტორია, როგორც აქამდე მოვედით, არამედ პირიქით იმას უსვამენ ხაზს, რომ იმიტომ რომ ახლა ეკონომიკური კრიზისია, ამიტომ კიდევ უფრო უნდა დავაჩქაროთ პრივატიზება, მათ შორის ბუნებრივი რესურსების და იგივე შრომის კოდექსის მიმდინარე, შრომის კოდექსის რეფორმის მიმდინარე პროცესში, ხო, თუ დააკვირდებოდეთ, იქაც არგუმენტი იყო ხოლმე რა, რომ ახლა პანდემია და ამიტომ ვერ დავაკისრებთ დამსაქმებლებს კიდე დამატებით ვალდებულებებს და ახლა პანდემია და ხა არ არის იმის საშუალება, რომ ვილაპარაკოთ მინიმალურ ხელფასზე დავუშვათ ან უმუშევრობის შემწეობაზე. სამწუხაროდ პირიქით არის და უფრო და უფრო გარდაულად და უფრო და უფრო უალტერნატიოდ გვისაღებენ აი ამ კურსს, რომელიც არის ერთი მხრივ პრივატიზების და დერეგულაციის პოლიტიკა და მეორე მხრივ შრომელთა დაუცველობის პოლიტიკა და რაღაცნაირად დეინსტიტუციონალიზება და დერეგულირება შრომის სფეროსიც. სამწუხაროა, რომ პანდემიაც ვერ იქცა აი ამ ტრაექტორიის გადააზრების რაღაცნაირად ბიძგად, რაც შეიძლებოდა რა ყოფილიყო, ხო? იმიტომ რომ პანდემიამ გვაჩვენა ძალიან კარგად, რას იწვევს აი ამ ტიპის ეკონომიკური პოლიტიკა სოციალურად და რამდენად მოწყვეტს საქართველოს მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს. თუმცა ჯერჯერობით იმის ნიშნები, რომ აი აქეთკენ წავიდეს რაღაცა პოსტპანდემიური პოლიტიკა, სამწუხაროდ არ ჩანს თვითონ სახელმწიფოს მხრიდან, თუმცა ჩანს თვითონ ამ პროტესტებში, ხო? ის, რომ ეხლა რაღაცნაირად განახლებული ტალღა არის აქციების, ხო, სხვადასხვა თემებზე, აი ეს შეიძლება იყოს ამის მაჩვენებელი, რომ რაღაცნაირად ადამიანები უფრო ეჩქვეშ აყენებენ და უფრო აქტიურად აყენებენ ეჩქვეშ აი ამ თლიან ზოგად პოლიტიკურ და ეკონომიკურ ტრაექტორიას. თუმცა საპასუხო ნაბიჯები ხო, როგორც თქვენ სახსენეთ, ამას მეც ვერ ვხედავ.
გიორგი ერთია და ძალიან მნიშვნელოვანია რამდენად ესმის ასე ვთქვათ სახელმწიფოს მხრიდან რამდენად არის გაგონილი დასაქმებულთა მოქალაქეთა ხმა და ის პრობლემები ის წუხილები რაც მათ აქვთ ყოველდღიურ ცხოვრებაში და მეორეა ასე ვთქვათ თქვენც დაიწყეთ ამ თემაზე ნაწილობრივ საუბარი რამდენად არის მხარდაჭერა და სოლიდარობა პროტესტის სხვადასხვა მონაწილეებს შორის საქართველოს სხვადასხვა რეგიონში და ამ შემთხვევაში რა მნიშვნელობა ენიჭება სწორედ აღნიშნულ სოლიდარობას დარობას ერთმანეთის მხარდაჭერას და ერთმანეთის მიმართ სოლიდარობის გამოცხადებას. ხო, ძალიან მნიშვნელოვანია ცხადია, ხა ცალკე აღებული ვერცერთი რაღაცა სოციალური ჯგუფი ხო როგორც წესი ვერ ახერხებს ხოლმე რომ რაღაცა მობილიზება გააკეთოს რესურსების და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ თითოეული გაფიცვის იქნება ეს სხვა პროტესტების წარმატებისთვის რაღაცნაირად მხარდაჭერა სხვადასხვა ორგანიზაციების მხრიდან მათ შორის მედიების მხრიდანაც და არ ვიცი მე ვხედავ იმის მაგალითებს რომ ეს ჩდება ხო მიუხედავად იმისა რომ ცხადია რაღაცა მეინსტრიმულ რაღაც მედია დღის წესრიგში შეიძლება შემთხვევაში იკარგება ხო ეს ხმები და არ გამოდის მიუხედავად იმისა არსებობენ ხო რამდენიმე მედია ორგანიზაციები რომლებიც დაპასუხისგებლობით აშუქებენ ხო მათ შორის თქვენც და სხვებიც ვინც დაპასუხისგებლობით აშუქებენ ამ საკითხებს და უთმობენ ამას დროს და აძლევენ ადამიანებს პლატფორმას რომ გააჟღაროთ ამ მედიების უხილები და ამ მედიების მიღმაც მე ვხედავ ხომ იმის ნიშნებს ცერ რაღაცნაირად უფრო სოლიდარულები არიან ეს პროტესტები ერთმანეთის, იმიტომ რომ უფრო აშკარა არის რამდენად საერთო, რამდენად საერთოა ეს პრობლემები და ის რომ რაღაცნაირად მიზანი არის საერთო უფრო რაღაც პასუხისგებლიანი, სოციალური პასუხისგებლიანი, გამჭვირვალე, უფრო დემოკრატიული საზოგადოება და თარტ მე ვხედავ ხომ ამ სხვადასხვა გაფიცვების მაგალითზეც და ნაგვენ ამახვანის პროტესტში, სადაც ამ მრავალფეროვანი კოალიციები იქმნება ხოლმე სხვადასხვა აქტორების და ამის გამოცდილებაც როგროვდება, ეს ძალიან თავისთავად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ შემთხვევაში ხო აი თუ ნახავთ ჩვენ გაფიცვებს როგორიც ხოლმე ადრე და სხვადასხვა სოციალურ წუხილებს ძალიან ჭირდა ხოლმე აი ზოთ ეს ეტაპი, რომ გაცდარიყო თავში კონკრეტულ თემას და კონკრეტულ ჯგუფს და მიიღო უფრო ფართო ხასიათი, უფრო მრავალფეროვანი რაღაცა კოალიციური ხასიათი ამ ბრძოლებს და ამის შეფასება ხადია შეფასება ცოტა ადრეც იყოს, თუმცა აი ვიცი მე ვხედავ იმის ნიშნებს რომ რაღაცნაირად უფრო დი კავშირები იქნება სხვადასხვა სოციალურ ჯგუფებს შორის და ეს გიორგი აი კავშირები სოციალურ ჯგუფებს შორის გასაგებია თუმცა კავშირი ამ შემთხვევაში სახელმწიფოს და მოქალაქეებს შორის რამდენად არის მე კავშირს გულისხმობ ამ შემთხვევაში თუნდაც ელემენტარულ დიალოგს ხო აი ნამოხო ჩვენ გავიხსენოთ მოდი პანკის ის ამბიდან დავიწყოთ ხო პანკის ხეობაში ოდესაც იქ საპოლიციო ძალის შესვლა ყოველას კარგად გვახსოვს ნამოხვანის შემთხვევაშიც დავინახეთ ოდესაც პოლიციის კორიდორი იყო და ეს არის ერთგვარად თუ შევხედავთ ეს არის ერთგვარი კომუნიკაციო გზა რომელიც მხოლოდ დაიტოვა ამ შემთხვევაში ხელისუფლებამ სახელმწიფომ და ეს ელაპარაკება საკუთარ მოქალაქეებს. თუმცა თქვა ამ შემთხვევაში აქედან გამომდინარე დღეს ხედავ თუ არა სხვა ტიპის მიდგომას, არის თუ არა დიალოგის მცდელობებიც თუნდაც სახელმწიფოს მხრიდან, ხელისუფლების მხრიდან, რომ ადამიანებს რომელსაც რაღაც კონკრეტული პროტესტი აქვს, მინიმუმ მათ დაელაპარაკოს. მე მაგალითად ყველაზე ნათლად მახსენდება შეხვედრა, როდესაც ნათია თურნავა იყო ჩასული და სულ რაღაც უკვე წუთების რამდენიმე წუთი იყო გასული, რომ შეხვედრა დატოვა საერთოდ აღარ დარჩა, ხო? აი ვთქვათ, ბოლო ვითარებიდან გამომდინარე, ხედავ თუ არა, თუნდაც ადგილობრივ მუნიციპალურ დონეზეც ხელისუფლების სახელმწიფო ორგანოების დაინტერესებას მათგან, თქვა თუნდაც კომუნიკაციის სურვილს. რა ვითარება გვაქვს ამ კუთხით ჩვენ? იშვიათად, მათ შორის ეს შემთხვევა, სადაც ადამიანები პირდაპირ ამას ითხოვენ, ხო? მაგალითად, ჭიათურაში, ხო, სადაც შუქურთის მოსახლეობა ითხოვს, ხო? რამდენი ხანი არ შეკეთდა პანდემიონ დაწყებული პროტესტია ესეც, სადაც ითხოვენ რაღაცა ზიანის ანაზღაურებას და ჯორჯად მანგანეზის მიერ მიყენებული ზიანის ანაზღაურებას. იქაც ხო ძირითადი მოთხოვნა, ახლა აი ამ დღეებში სწორედ არის ის, რომ ცენტრალური ხელისუფლება ჩაერთოს და უზრუნველყოს რაღაცა დამოუკიდებელი კომისიის შექმნა, რაღაცა დამოუკიდებელი კვლევი ჩატარება, რომელიც შეისწავლის ვის რა ზიანი მიადგა და ვის რა კომპენსაცია ეკუთვნის, ხო? და სხვა პროტესტებში, სხვა იგივე ნამოხმარების შემთხვევაში და სხვაგან შეიძლება მოთხოვნა არის ხოლმე ზუსტად ამაზე, რომ სახელმწიფო ჩაერთოს, თუმცა ხო როგორც თქვენც აღნიშნეთ, ზუსტად ამ შემთხვევაში სახელმწიფო ერთვება ხოლმე რაღაც რეპრესიული პოლიტიკით და გვიან და ხშირ შემთხვევაში უკვე გადაწყვეტილების მიღების შემდეგ, ხო, ეს არის ხოლმე რომ ანუ ის რისი ესე იგი ეჭქვეშ დაყენებაც პროტესტებს სურთ, ხო, იმაზე საუბარი როგორც წესი არ არის ხოლმე და არის რაღაცა მომიჯნავე საკითხებზე საუბარი, ან რაღაცნაირად შემსუბუქების ან რაღაცა სხვადასხვა გავლენების შემსუბუქების მაქსიმუმი არის ხოლმე ესეთ აი რაღაცა შემსუბუქების პოლიტიკის რაღაცა დაპირებები ხშირად არაფორმალური, რაც არ ხომ მაქსიმუმი როგორც წესი სახელმწიფოს მხრიდან, ხო, იგი ნამდვილ შემთხვევაში ასე არის საქმე, როცა რაღაცნაირად თავის
ვთქვათ, იმას რომ თავისთავად პროტესტის წუხილებს არიხმიან ხოლმე სახელმწიფო, მაგრამ არის საუბარი იმაზე, რომ ეს შეიძლება რაღაცა გავაკეთოთ საინფორმაციო კამპანია ან რაღაცა სადისკუსიო პლატფორმა, ან რაღაცნაირად სახელმწიფოს ჩარევა გამოყოფს ხოლმე იმას, რისი დაყენება შეიძლება ეჭქვეშ და რაც არის უკვე მიღებული გადაწყვეტილება და იმ მიღებული გადაწყვეტილების აღსრულებაში ერთვება ხოლმე, ხო? მაშინ როცა შეშეთქვაში ადამიანი მეტყობა იმას, რომ პირიქით გადაწყვეტილების ეტაპზე და უფრო სიღრმისეულად შეეძლოთ საკუთარი პოზიციის ფიქსირება ამათონ გადაწყვეტილების შესახებ, ანუ არა უკვე მაშინ როცა უკვე გვიანი, ანუ მანამ სანამ გარდაიქმნება საკითხები უკვე რაღაცა პროტესტის საფუძვლად და რაღაცა მასშტაბური მრავალთვიანი პროტესტების საფუძვლად, ხო? ანუ ეს ამის გამოცდილება ჩვენ ფაქტობრივად არ გვაქვს, იმის რომ ეს სახელმწიფო რაღაცნაირად ესე იგი დროულად და ადეკვატურად და გამჭვირვალედ და სათანადოდ ჩაერთო აი რომელიმე ამიმდნარე პროცესში და ეფექტურად მოაგვარა პრობლემები და ეს არის ძალიან დიდი იმედგაცრუების საფუძველი, ხო? ერთი მხრივ და ზოგადად ეს იწვევს ზოგადად აი ამ პროტესტების ახალ ტალღასაც და მეორე მხრივ არის სწორედ ალბათ აი ამ ბიძგი იმისაც, რომ აი როცა სახელმწიფოსგან აღარ ელოდებიან ადამიანები დახმარებას, უკვე გადადიან უფრო რაღაცა ორგანიზების სხვა ფორმებზე, ხო? მათ შორის და გიორგი ჩვენ უნდა გადავიდეს სწორედ ლადო ურუშაძესთან რამდენიმე წუთში შესაბამისად თქვენთან გადმოვალთ ბოლო კითხვით. სახელმწიფოს დამოკიდებულებაზე საუბრობდით და ახლოვდება ასე ვთქვათ თვითმმართველობის არჩევნები და როგორც არაერთხელ ნახეთ არჩევნების წინ სახელმწიფოს სტრატეგია, ასე ვთქვათ, მოსახლეობასთან, მოქალაქეებთან ურთიერთობის იცვლება, შესაბამისად შეიძლება უფრო მეტად დათბეს ამგვარი ტაქტიკა, სიყენებენ ძალიან ხშირად. ამ შემთხვევაში ელოდებით თუ არა მსგავსი ტაქტიკის გამოყენება სახელმწიფოს მხრიდან მოქალაქეებთან, მოსახლეობასთან, იგივე იმ ადამიანების მიმართ, სადაც გაფიცვის კერები კვლავ ძალიან აქტუალურია. ხო, მართალია, ესე ახლა რაღაცა წინასაარჩევნო პერიოდი იქცევა ხოლმე რაღაცა ტიპის ფანჯარად, როცა ადგილობრივი წოხილების მიმართ უფრო მეტ მოწმობილობას იჩენენ ხოლმე ადამიანები, ვინც არჩევნებში იღებენ, ხო, მონაწილეობა ლოგიკურიც არის, თუმცა როგორც წესი ეს არის ხოლმე დროებითი და იგივე ჭიათურასაც და ტრიბუნსაც ხალხისას ამის ძალიან დიდი გამოცდილება აქვს, როცა წინასაარჩევნო დაპირობები რჩება, წინასაარჩევნო დაპირობება და მერე ვერ ითარგმნება რაღაცა ეფექტურ რაღაცა გზელვადიან და გადაწყვეტებად პრობლემის და ახაც ალბათ რაღაცა მსგავსი უნდა ველოდოთ, რომ იქნება რაღაცა შეფაწინასარჩენო რაღაცა დათმობები ან დაპირებები, თუმცა არ ვიცი, რთული წარმოსადგენია, რომ ამან კიდევ მოახერხოს თუნდაც ამ ფუნქციის შესრულება, იმდენად ბერჯელ გავიარეთ უკვე ეს სცენარი, როცა რაღაცნაირად ეს პანჯარა იკეთებითო მიხსნება, იმისი რომ რაღაცა შეიცვალოს და მე ესე ვიკეთება არჩენებს დასრულებასთან ერთად და პრობლემები რჩება მოუგვარებელი, ამიტომ რა თქმა უნდა მე წვეულდები ამის ცდელობებს, თუმცა არ მგონია, რომ ამან რაღაცა ამ წინასარჩენო გარემო მოგვიტანოს რაღაცა ხელშესახები ცვლილებები ან რაღაც გრძელვადიანი გამოსავალი ამ ძალიან მრავალმხრივი და მრავალრეგიონიანი კრიზისებიდან, რომელიც ქვეყანაში გვაქვს. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის, ჰეშთეგში სტუმრობისთვის. მაყურებელ შევახსენებ, გიორგი ცინცაძესთან ერთად საუბრობდით, სოციალური სამართლიანობის ცენტრის მკვლევართან. მიმოვიხილეთ ჩვენს ქვეყანაში არსებული სოციალური პოლიტიკა, ვთქვათ ის სოციალური პროტესტები, რომელიც ვთქვათ დღეს გვაქვს და უნდა გადავიდეთ ჩვენს სტუმართან, ლადო ურუშაძესთან, რომელიც სატელეფონო ხაზია პირდაპირ ეთერში. ლადო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, როგორ გესმით? მოგესალმებით ბატონო, ივესალმები ყველას. ბატონო ლადო, უნდა დავიწყოთ საუბარი ზოგადად, რომ აგვიღწეროთ, თქვენ 4 მაისის შემდეგ ხართ გაფიცულები და პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია იმის შესახებ შთაბეჭდილება შეგვექმნას, ჩვენს მაყურებელსაც შეექმნას, თუ რა ტიპის სამუშაო გარემოში გიხდებათ თქვენ ყოფნა და რამდენად დაცულად და უსაფრთხოდ გრძნობთ თავს. მოგახსენებთ, მდგომარეობა არსებითაც ძალიან ძიმეა, იქ სხვადასხვა სახის დაავადებები, ჩვენ ეს 9 დღეა რაც გავიფიქეთ, 9 დღეა რაც წარმოება ფაქტობრივად პარალიზებულია და არ ხდება პროდუქციის რეალიზაცია, რა თქმა უნდა. რაც შეეხება ახლა იქ თავარი საკითხი, რაც ჩვენ დავაყენეთ ხელფასის მომატებასთან, ეს რა თქმა უნდა ამასთან დაკავშირებით ძალიან სამწუხარო მომენტია და კონსესუსი არ არის მიღწეული ამ 9 დღის განმავლობაში და მრავალმხრივ ძალიან ძიმე მომენტი დგას. ეხლა რაც შეეხება იქ შიგნით მდგომარეობებს, შრომითი ინსპექცია არ ყოფილა მოსული და შესაბამისი ინსტანციები არ ყოფილა მოსული და ეხლა რაც შეეხება ჩვენს თავარ მოთხოვნეს, არაერთ გზის ჰქონდა უცეცო მოლაპარაკებები დამსაქმებლის მხრიდან. დამსაქმებელი მეპატრონი არის ეროვნებით თურქი
და ვერანაირი კონსენსუსი ვერ იქნა მიღწეული სამწუხაროდ. დღეს არის მეცხრე დღე ჩვენი პროტესტის, ჩვენი გაფიცვის და ლოგიკურად კონკრეტული პასუხი არ წამოსულა დამსახურებლის მხრიდან. ჩვენი გაფიცვა ისევ ძალაში რჩება და ჩვენი მოთხოვნები ისევ ძალაში რჩება. დიახ, ლადო, ერთი კითხვა მაქვს თქვენთან, ჩვენმა მაყურებელმა, რომელიც ახლა გვიყურებს, მათ შორის ასე ჩვენ ძალიან გვინდა გავიგოთ, ჩვენ როცა ვცხოვრობთ ამ შემთხვევაში ანაზღაურებაზე, რომელიც პრობლემურია და თქვენ თქვით, რომ თქვა ის არ შეესაბამება იმ შრომას და არ არის იმ შრომის ადეკვატური, რასაც თქვენ წევთ, ხო? არსებული ანაზღაურება ეხლა თქვენ რაც გაქვთ მაგალითად, რამდენად როგორ აკმაყოფილებს თქვენს ყოველდღიურობას, ხო, თქვა ყოველდღიურ საჭიროებას რამდენად წდება და აი ესო უფრო კარგად მოგვიყვეთ. დიახ, მოგახსენეთ. ეხლა რაც შეეხება ანაზღაურებას და ჩვენ ნუ ეხლა მე ერთი წელი რაც მაგ მუშაობ და მე ეხლა გამოვავლინე მაგ ხდება 15 წლის განმავლობაში, ვინც არიან ეხლა ჩემი ძველი თანამშრომლები და ვინც დიდი ხანია უკვე მუშაობენ ამ წარმოებაში, მათ ხდება შრომითი ექსპლუატაცია პირდაპირ. ნუ ესეთი დებულება აქვს შრომაში, რო წერია შრომითი დებულებაში, ფიქსირებული მოჭრითი 650 ლარი. და ეს მოჭრითი ხელფასი არ ეძლეოდათ მუშებს და ამუშავებდნენ საათობრივ ანაზღაურებაზე. მუშაობდნენ საათობრივ ანაზღაურებაზე და არის თოდა რა გამოდიოდა, ხან 2 ლარი გამოდიოდა, ხან 3 ლარი გამოდიოდა და შესაბამისად ჩვენს ბოლოს იღებდნენ ხან 300 ლარს, ხან 400 ლარს. და ნუ მოჭრითი ხელფასს არ აძლევდნენ და ამუშავებდნენ საათობრივზე. რეალიზაციის მიხედვით აძლევდნენ ფულს და ეგეთი მუშაობა ძალიან ცუდია, რა თქმა უნდა, და ეგ იმედი მაქვს, რომ ეგეთი ფორმა მუშაობის ეხა აღიკვეთება და არიცება და იქნება ფიქსირებული მოჭრითი ხელფასი, რა ჩვენ დავაყენეთ 800 ლარი. რვასი ლარის ოდენობა არის სულ, რაც მოვითხოვეთ ეხლა ჩვენ და რაც გვაქვს მოთხოვნაში, ვითხოვთ 800 ლარს ხელფასს. ეგ ძალიან დარღვევებია, შრომითი ექსპლუატაცია პირდაპირ და 15-20 წლის განმავლობაში მუშები ყავდათ ექსპლუატაციაში. ბატონო ლადო, თქვენ დიახ, თქვენ ასევე საუბრის დროს აღნიშნეთ მძიმე შრომითი პირობების ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელია. შესაბამისად, შეგიძლიათ ამის შესახებაც უფრო მეტი დეტალი გვითხრათ და აქვე შემდეგ კითხვას დავამატებ. თქვენ აღნიშნეთ საუბრის დროს, რომ კომპანიასთან შეთანხმება ამ პერიოდამდე არ არის მიღწეული. კომპანიის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ხელფასების ზრდისთვის შესაბამისი ფინანსური რესურსი არ აქვთ. თქვენი დაკვირვებით, რამდენად შეესაბამება აბა ამგვარი რეალობა სიმართლეს და რას გეგმავთ უახლოეს მომავალში? ეხა მაგასთან დაკავშირებით რეალურად მდგომარეობა მრავალმხრივი მძიმეა ჩვენს წარმოებაში და ვიმედოვნებ, რომ გამოსტორდება ყველაფერი, მაგრამ ეხა რაც შეეხება ჩვენს ანაზღაურებას ამჟამად და სამუშაო პირობებს, ძალიან მძიმე სამუშაოა და ვიღებთ მიზერულ თანხას ამდენი ხნის განმავლობაში. ძალიან ცოტას ავიღებდით ხელფას 300 ლარს, 400 ლარს და 50 კილოიანი პურისკვილი ლამის 100 ლარს უტოლდება. ეხლა დღევანდელი მონაცემებით დღეს თან ადგილზე წარმოებაში 72-75 ლარი 50 კილოიანი ერთი ტომარა. და ეგეთი ფასი ძალიან აბსურდულია იმასთან მიმართებით, რომ ჩვენ ხელფას ავიღებთ 300 ლარს და 200 ლარს და ეგეთი ფასები გვხდება და ძალიან ცუდი მდგომარეობაა. და ძალიან ცუდი მდგომარეობაა მუშაობის ხრივ, ძიმე სამუშაოა ძალიან და ნუ ყოველმხრივ მუშაზე არამორგებული გარემოა, რა ეს მინდა ვთქვა. დიახ ლადო, ძალიან დიდი მადლობა. დიახ, მადლობა ძალიან დიდი ჩართვისთვის. ჩვენ ამ მიმდინარე მოვლენებს ბუნებრივია დავაკვირდებით, თქვენ წარმატებებს გისურვებთ და ლადო ურუშაძესთან ერთად საუბრობდით ის ოზურგეთის ფქვილის საწარმო გულისტანის დასაქმებულია და უკვე ჩვენ ნახეთ, რომ სწორედ მათ აქვთ კონკრეტული მოთხოვნები დასაქმებულებს და ძირითადად ხელფასის გაზრდა არის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა. ხელფასის გაზრდის გარდა ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მძიმე სამუშაო პირობების გამოსწორება. ჩვენ თემას ბუნებრივია გავაგრძელებთ და დავუბრუნდებით, ახლა კი ივანე შემდეგ ჰეშთეგზე უნდა გადავიდეთ. დიახ, უკვე მეოთხე დღეა ისრაელ-პალესტინას შორის შეიარაღებული კონფლიქტი მიმდინარეობს. პალესტინის ჯანდაცვის სამინისტროს ცნობით, ღაზას სექტორში დაღუპულია სულ მცირე 70 ადამიანი, აქედან 17 ბავშვი, დაჭრილია 388. ისრაელის მონაცემებით კი დაჭრილია 100-მდე ადამიანი, ხოლო დაღუპულია 7. მათ შორის
ბავშვი და სამხედრო მოსამსახურე. ახლა აღმოსავლეთში მიმდინარე კონფლიქტის წინაპირობას, არსებულ რეალობასა და მოსალოდნელ შედეგებს მიმოიხილავთ ახლო აღმოსავლეთის მიმომხილველ სანდრო ბაკურაძესთან ერთად. სანდრო უკვე ხაზზეა, როგორც ვიცით. მოგესალმებით სანდრო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Sandro, Sagam Shudobisa, Madloba, Kidevertel, Chuen Bolo period, Shodesat Saubari, Wakamshotroshi, Israel, Palestina, Mat Shoris complex is escalatis, Arati escalatis, Monsreni Gauti, Tunsa Sana Mushalot, Chuen David, Am complex is Sigme, Bisken, Sansos Sainter, so we saw both as Bolo complex, Romelitz Mukta, Dapiris Pireba, Raiho, Am Congratulish, Remul Dapiris Pirebis, Mizazi, and Michel Sakaprokut. ეს ბოლო კონფლიქტი, მიუხედავად იმისა, რომ ისრაელ-პალესტინის კონფლიქტი ალგახანი აგრძელდება, საინტერესოა იმით, რომ ამ კონფლიქტში ერთი ხედვით, რაც ჩანს, ყველაზე დიდია, როგორც თვითონ ისრაელის შიდა პოლიტიკური პროცესების გავლენა. აქ არ უნდა დავიწყოთ, რომ ბოლო არჩევნების შედეგადაც კიდევ ერთხელ გაირკვა, რომ არაბული პარტიების მხარდაჭერის გარეშე სრულფასოვანი მთავრობის ფორმულირება არსებული საარჩევნო სისტემით ურთულესია და ამ მხრივ ნეთანიაჰუს აწყობს, რომ ეს საომარი მოქმედებები პროცესით გაგრძელდეს ისე, რომ არაბულ პარტიებთან ნებისმიერი სახის შესაძლო თანამშრომლობა ებრაული პარტიებისთვის ერთგვარ სტიგმად იქცეს. მეორე ფაქტორი კი არის ის, რომ განსხვავებით წინა კონფლიქტებისაგან აქ უშუალოდ მოსახლეობის, როგორც ებრაელების და ისე არაბების ჩართულობა შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი ყველაზე მაღალია. თუ კი ადრე საქმე ჰქონდა იგივე ინტიფადას შემთხვევაში მეტწილად გარკვეულ პალესტინის მოსახლეობის ერთი ნაწილის მილიტარიზაციას და ამჯერად საქმე გვაქვს უკვე ებრაული მოსახლეობის ანალოგიურ დონეზე მილიტარიზაციას, რაც ხელს უწყობს ეს მოახალშენეთა მოძრაობაში გავრცელებული ერთის მხრივ რადიკალური რელიგიური და ნაციონალისტური შეხედულებები, მეორეს მხრივ მათი მაღალი შობადობის ტემპები, რომლებიც უზრუნველყოფს იმას, რომ ამ რელიგიური შეხედულებების მიმდევარი, რადიკალური შეხედულებების მიმდევარი უახალშენი ახალგაზრდობა ისრაელის ახალგაზრდობის იმაზე უფრო დიდ ნაწილს შეადგენს, ვიდრე ოდესმე ყოფილა და არ უნდა დავიწყოთ, რომ ახალგაზრდობა რადიკალური ჯგუფებისათვის საკმაოდ მიმდინარე მასალა ნებისმიერ ქვეყანაში და გეოგრაფიულ არეალში. სანდრო, ამ მიმართულებით თემას გავყვებით, თუმცა საინტერესოა თქვენი დაკვირვებით, რა სახის ხედვები და პერსპექტივები ვიხილეთ ისრაელი-პალესტინის კონფლიქტზე მედიაში თუ საჯარო დისკუსიის ფარგლებში და როგორია რეალური ისტორია ამ კონფლიქტის, როგორც თქვენ აღნიშნეთ, როგორც ივანემ აღნიშნა, ვხედავთ პერიოდულ დროგამოშვებით კონფლიქტს სწორედ ამ ორ მხარეს შორის და როგორია რეალური ისტორია. რეალური ისტორიაზე რომ დავიწყოთ საუბარი, ეს შეიძლება ითქვას, რომ ცალკე გადაცემის თემაც კია და საკმაოდ შორს წაგვიყვანს, ვინაიდან ამ კონფლიქტის სათავეები ჯერ კიდევ მიდის იქამდე, როდესაც ორიენტალიზმის ზეობის ხანაში, როდესაც თანამედროვე გაგებით ეს პოლიტიკური კორექტულობა, ანტირასიზმი, ეს თანასწორობის იდეა და ესე შემდეგ მაინც და მაინც არ იყო დაფიქრებული და ამ პერიოდში ახლო აღმოსავლეთში განსაკუთრებით აკოსმატის ხელისუფლების დასუსტების და ფუბიების გაქრობის შემდეგ ებრაელებს განსაკუთრებით დასავლური სამყარო ერთვა საიმედო დასახლებას გადიხდილავდა და ამგვარად განსაკუთრებით ბრიტანული ხელისუფლება ეგრე ბალფურის დეკლარაციის შემდეგაც ფაქტობრივად 20-იანი წლების ბოლომდე, როდესაც ებრაულმა მიგრაციამ პატრონაჟი კონტროლის ხასიათი მიიღო, შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულწოდ ებრაელებს, როგორც ევროპული ცივილიზაციის მატარებლებს და შესაძლო მატარებლებს ხარსაც ჭერდა. და ამ მხრივ, ამავე დროს მათ იყენებდა ერთგვარ კოლონიურ კონტექსტში ადგილობრივი არაბული მოსახლეობის კონტროლისათვისაც. რეალურად, ბევრად უფრო სხვანაირ რეალობასთან გვაქვს საქმე და თუ კი ამის საფუძვლამდე მივალ, ევროპის განსაკუთრებით ბრიტანეთის როლი საკმაოდ დიდია და ბრიტანეთის მიერ ებრაელების მხარდაჭერაზე მიუთითებს მათი საკადრო პოლიტიკას, თუნდაც ავიღოთ იგივე ღია ცდილი ჰერბერტ სამუელის დანიშნვაი პალესტინის მანდატის მმართველად, მოგვიანებით ორმინგეიტის სამხედრო გავლენა პალესტინაში, კენელ კიშის მისიები და სხვები. ანუ საფუძვლები ჩემი აზრით ბრიტანეთის პოლიტიკაში უნდა ვეციოთ განსაკუთრებით 1900-იან წლებში, რადგანაც მანამდე მართალია არსებობდა ებრაული მოსახლეობა პალესტინაში, მაგრამ
არაბებს და ებრაელებს შორის ამ პერიოდში მეტწილად მშვიდობიანი დამოკიდებულება არსებობდა და მიუხედავად იმისა, რომ უკვე არსებობდა პირველი სიონისტური დასახლებებიც, კონსენსუსი მიმართ უფრო მეტი გახსნილობა იყო, ვიდრე მოგვიანებით და დიახსანდრო, აი მაგ საკითხთან დაკავშირებით, აი თქვენ დაიწყეთ საუბარი და თქვენ თქვით რომ ბოლო პერიოდში ხო ამ შემთხვევაში ვისაუბრეთ ახალგაზრდებზე, რომლებსაც ამ კონფლიქტს, ამ დაპირისპირებას, მიმდინარე დაპირისპირებას თქვათ მათი ხედვა აქვს, თუმცა რა შეიძლება ვთქვათ, აი წინა დაპირისპირებებიდან გამომდინარე დღევანდელი დაპირისპირება მასშტაბით არის თუ არა გაცილებით დიდი? ამ შემთხვევაში მე არ გულისხმობ მხოლოდ თქვათ იქ დამანგრეველ ძალას და ასე შემდეგ, როგორც თქვათ სოციალურ პოლიტიკურ ნაწილს, რადგან პოლიტიკა და ამ შემთხვევაში ხელისუფლება, რომელიც თქვათ ერთი მხრიდან და მეორე მხრიდან თქვათ ამ დაპირისპირებაში საკუთარ ნაბიჯებს დგას, არის ხალხი, რომელსაც საკუთარი შეხედულება აქვს და გამოიწვია თუ ამ ბოლო დაპირისპირებამ უფრო მეტად ხალხში გააქტიურება მათი უფრო მეტი მგრძნობელობა მიმდინარე საკითხებთან დაკავშირებით. რა ვითარება ამ კუთხით, თქვათ ბოლო ეს შემთხვევა რით არის გამორჩეული სხვა წინა შემთხვევებიდან? არის თუ არა გამორჩეული? იწერებოდა ბუნებრივია ამ შემთხვევაში არაერთ მედიაში და სხვადასხვა შეფასებები ვიხილეთ და თქვენი აზრით თქვათ რა შეიძლება იყოს თქვათ ამის მთავარი მიზეზი? მასშტაბებს რაც შეეხება, კონფლიქტს აქვს მასშტაბი, იმის პოტენციალი, რომ საკმაოდ დიდი მასშტაბები მიიღოს, განსაკუთრებით თუ გავითვალისწინებთ მის დასაწყის კატალიზატორს ალაქსას მეჩეთთან დაკავშირებით. მაგრამ ამჟამად რაიმე რადიკალური პროგნოზის გაკეთება ცოტა რთულია. რაც შეეხება მსახურებას, აქ საქმე გვაქვს ერთის მხრივ ნეთანიაჰუს პოლიტიკურ მოქმედებასთან, რომელიც ძალაუფლების შესაძლო დაკარგვის თავიდან ასაცილებლად და ამის საფრთხემას მართლაც აქვს, იგივე მისი კორუფციის გარიგებებზე ღიად წერება, სერიოზული პრობლემები აქვს იმ მხრივაც, რომ მისი ოპონენტები იწყებენ გაერთიანებას და ბოლო პოლიტიკურმა მანევრმაც, როდესაც მან ამ ნაბიჯ ამ მომენტში მოახერხა გენერალ ბენი განცის დროებით ჩაჩოჩება და ახალი არჩევნების დანიშნვის გზით შეეცადა ეყიდა, ასე ვთქვათ, ახალი საპრემიერო მანდატი. მაგრამ ნეთანიაჰუ მიუხედავად მთელი თავისი პოლიტიკური მოქნილობისა საკმაოდ რთულ მდგომარეობაშია. ვინაიდან ნახსენები მოახალშენეები, რომლებიც ოფიციალურად პალესტინურ ტერიტორიებზე მდებარე ებრაულ დასახლებებში ცხოვრობენ, არიან ერთის მხრივ საკმაოდ რადიკალურები, მეორის მხრივ კი მათი ორთოდოქსული იუდაისტური მიწამისთან გამომდინარე არ იყენებენ შობადობის კონტროლს და შესაბამისად დემოგრაფიული კუთხით უკვე სერიოზულ ძალას შეადგენენ. ნეთანიაჰუ ერთის მხრივ იძულებულია, რომ მათ ანგარიში გაუწიოს, მიუხედავად საკუთარი შეხედულებებისა, რომლებიც ჩემი სუბიექტური აზრით რეალურად არ არსებობს და მხოლოდ ძალაუფლების შენარჩუნებაზეა ორიენტირებული. მეორე მხრივ კი ისრაელის საარჩევნო სისტემიდან გამომდინარე, ის იძულებულია გარკვეული შედარებით სეკულარული ძალების თავისთან თანამშრომლობაზე დაითანხმოს. ამის ერთ რეალური გზა კი ისრაელის პარლამენტში მყოფი არაბული პარტიების სტიგმატიზაცია, რომელიც დანარჩენ პარტიებს სხვა გზას არ დაუტოვებს, თუ ან გარდა ორისა, ან ითანამშრომლონ ნეთანიაჰუსთან, ან მორიგი არჩევნებისაკენ წაიყვანონ ქვეყანად. ანუ ჩემი ვარაუდია, რომ აქ ნეთანიაჰუ ერთის მხრივ ცდილობს შეინარჩუნოს რადიკალი მოახალშენეთა ლიდერების, იგივე ერთის მხრივ რელიგიური სიონისტური პარტიის, მეორე მხრივ კი იგივე ნაფთალი ბენეტის ლიდერების მხარდაჭერა, მეორე მხრივ კი სეკულარული პარტიებიდან გარკვეული ნაწილი აიძულოს, რომ მას თუნდაც გარედან გამოუცხადონ მხარდაჭერა, რადგანაც მათი ალტერნატივა ულტრაორთოდოქსები, რომლებთანაც აქამდე საკმაოდ სერიოზული, საკმაოდ ხანგრძლივი პოლიტიკური კავშირი ჰქონდა ნეთანიაჰუს, სეკულარული კლასის უკმაყოფილების გამო გრძელვადიან პერსპექტივაში საკმაოდ პრობლემური მოკავშირებით შეიძლება იყოს. დიახსანდრო, აი პერსპექტივებზე აუცილებლად ვისაუბრებთ მოგვიანებით, თუმცა საინტერესოა კონკრეტულად ჩვენი ისტორიის და პოლიტიკური გამოცდილების მქონეერი როგორ ხედავს ამ დაპირისპირებას, ამ კონფლიქტს და საქართველოს პოლიტიკური პოზიცია რამდენად გვაქვს ან რამდენად უნდა გვქონდეს საკითხთან მიმართებაში. ჩემი მოკრძალებული აზრით, ის რაც ქართულ მედიაში ხდება ისრაელთან დაკავშირებით, გულწრფელად რომ ვთქვათ, რეალურად
პოლიტიკური შეხედულებებით არ არის განპირობებული. ისრაელის მხარდაჭერა არაფერია თუ სხვა არაფერია თუ არა 90-იან წლებიდან მოყოლებული იმ იმიჯის შედეგი, რომელიც ქართულ მედიაში, შეერთ შემთხვევაში მეტწილად მემარჯვენე ქართველების მიერ საკმაოდ აქტიურად არის წინაპოლაზე წამოწეული. ეს არის ისრაელი როგორც საქართველოს პოტენციური იდეალი, ანუ როგორ მილიტარისტული, ультранаციონალისტური სახელმწიფო, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ პატარა წარმატებული დიპლომატიისა და სამხედრო მანქანის საშუალებით თავისი ბევრად დიდი მეზობლების შეჩერებას ახერხებს. ანუ აქ რეალურად ისრაელი ქართული ნაციონალისტების და მეინსტრიმ ქართული მედიის თვალსაჩინო თარის რა, ასე ვთქვათ, სახელმწიფო შემდგარი საქართველო, ხოლო პალესტინელები მიუხედავად იმისა, რომ ისტორიის მცოდნე ადამიანისთვის პარალელის გავლება ლოგიკისგან ძალიან შორსაა. ჩვენ შემთხვევაში აფხაზების და ოსების ვარიანტში განიხილებიან, ანუ ამ შემთხვევაში რეალურად ისრაელის გულშემატკივრობის მიზეზები ჩემი აზრით საქართველოს ისტორიაში უნდა ეწებოთ და იმ ნაციონალისტურ ნარატივში, რომელშიც ისრაელს თავისი ადგილი უჭირავს და ამ ნარატივს რეალურად 26 საუკუნესთან და ქართულ ებრაული ძმობის თუ ადრინდელ ნარატივებთან იმაზე ნაკლები კავშირი აქვს, ვიდრე რა შეხედვით შეიძლება ჩანდეს. სანდრო, ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის. ჩვენ სამწუხაროდ დრო აღარ გვაქვს. კიდევ ერთხელ მადლობა წარმატებებს გისურვებთ. სანდრო ბაკურაძე იყო ჰეშტეგის სტუმარი და საუბრობდით ამ შემთხვევაში ისრაელისა და ამ შემთხვევაში პალესტინის შორის მიმდინარე კონფლიქტზე. სანდროს ვემშვიდობებით და ასევე დღეისთვის ეს იყო ჩვენი ბოლო ჰეშტეგი. უკვე ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით დაბრუნდებით შემდეგ ხუთშაბათ ზუსტად 19 საათზე. ასევე არ დაგავწყოთ აქტიურობა ჩვენს Facebook გვერდზე. კარგად ზანდებოდეთ. მადლობა რომ ამ დროის განმავლობაში ჩვენთან ერთად იყავით. ნახვამდის.